ამგეს ჩვენ ვთამაშობ Stumble Guys. პირველად გადმოვწერე ანუ ახლიდან გადმოვწერე, ახლიდან იმას ვქენი, რა ქვია, ხო რა. ნუ ცოტა შეიძლება არ ვიყო ეხლა მაგარი იუთუბერი, მაგრამ რაც შეგვიძლია ვქნათ რა. მე და ჩემი დებილი მეზობელი შეჯიბრი გვაქვს რა, გამომწერებში ვერ იმას იზნობს. გუშინ მითხრა მაგას, ადრე წავდა 51 გამომწერი. მე ჯერ ორი მყავს ხოლმე და მიდით. და გარდაგეზარეთ, ქვეშ არის გამოწერა და თუ თუ არ შეწუხდებით, ლაიქსაც მიაჭირეთ ხელი. და დიდი თქმა რომ ხო რა, გამომწერებში მოუგო, იმიტომ ძალიან დებილია. იგი სახელს გეტყვით, მაგრამ თხოვთ არ გამოიწეროთ. მაგრამ დადო გამოკითხა რა. წავიდე თუ არა YouTube-დან, ხო და სახელს გეტყვით და დავწერეთ კი წადი. შენ არავის სჭირდები, ესა მოკლედ დავწერეთ. სახელი არის კატუნია და უყენია ეფელის კოშკის ფოტო. და უბრალოდ რაღაც საყურასავით რაც ეკ. დაიწყება ჩვენი მალე ჩვენი სტამბულელი, ანუ თურქი ბიჭები. თურქი ბიჭები, სტამბულელი ბიჭები მშვენიერი. მე მიმებსაც გადავიღებ. მიმებს რა, TikTok-ს. არა მე TikTok-ზე არ ხდება სასაცილო რაღაცები. დაიწყო. მოკლედ აქ მე მქონდა რაღაც მილიონი რაღაც. რამდენი რაღაც მყავდა, მაგრამ მე რო გადავტვირთე ეს ტელეფონი. რამე ადამიანი რა, რთული არ მინდა. Yes! მიყვარს ეს რაღაცა. მომწერები. მოკლედ აქ მე მას ვქნათ რაღაცეები. მე კიდე არა, კიდე რამე შვრე. არა. მშვენიერი, მშვენიერი. ესეც უნდა ვყავდეს უფასოდ, მაგრამ კაი. დავიწყოთ, მიყვარს. Stumble თუ და დაიწყება მერე იმას ვისა. დაიწყო მეგობრებო. გარათების არჩევა. მდიო მე რომ მეზიზღება ის არა. და გაიგებთ მე რა მეზიზღება რა. Stumble Guys-ის ვებსაც დავდებ. Yes, მე მიყვარს ეს. ძალიან მიყვარს. ეხლა ნამეტანი დებილობა მე მივიდა. შეიძლება პირველზე ვერ გავიდე, მაგრამ ძალიან მიყვარს ეს. აქ რაღაც მისტერ ბისტის განათლება იყო მახსოვს. მიყვარს ეს ბარათი და რა, ეს. ეს კიშვის რაღაც დაიკიდეთ მეგობრებო. მიყვარს Stumble Guys-ი, არ მოგანაკებ, მაგათ წავშლით. თუ გადავტვირთ აქ მომიცემს გადავტვირთ. ცოტა გებული. დებილი ბატონო. არ იცით ეხლა ჩემზე რა ნერვოზი იქნა, მალე დაიკვირდეთ. მე არა ვარ ძალიან მშვიდი ბავშვი, მე ნერვოზულია და დაიმოსვა. მაგრამ კიდეა სხვა როგორ თამაშობს რა. რა მოიწოდა სადან? ჩვენ რეალ მადრიდ. სულ გამოვწერე, კაი. ჩემ კლასელებს ვაწერიებ და თქვენს გამოიწერეთ ეხლა. დებილს უნდა მოუგო, არ მაინტერესებს. რამე ჩეთერობა ხო არ იცით როგორ გავიხადო, ასე გამომწერი. ის მიხო რო აკეთებს ხოლმე TikTok-ზე. ესე TikTok-ზეც დამაფოლოვეთ. ეხლა გეტყვით რა მაწერია. მე მაწერია რო.ნოზორო. მაწერია იმიტომ რომ One Piece-ის ფანი ვარ. One Piece-ის გური თამაში. კაი მოკლედ ახალი იუთუბერი არა ვარ, თუ გემახსოვრება თავი როგორ უნდა გასვიდეთ, Hegi Gaming Georgia ეგ ვარ მე. მან უფრო 20 გამომწერი მყავდა და გაცილებით ბევრ ვიდეოს ვდებდი, იმიტომ რომ მე ტელეფონი ვიყო, კომპიუტერი წესიერი ეხლა ხო. კაი რომ მეთქვა მერე კომპიუტერითაც დავიწყებ ჯერ ნუ არა ვარ, ჯერ ნუ იუთუბერი ვარ და დაიკვირდეთ. მე რო გავხდები პრო, პრო კი არა, ცოტა მაგარი მაინც ძალიან ხალხი იტყვა. მე შეიძლება ხუდები გამოვიდეს ჩემი, მაგრამ ეხლა არავინ იყიდეს. ალბათ, რავი. ვიღაცა შინელი გოგო ყავს დაგდებული ხალხო. ერთ წუთს. ოი დაგიბრუნდით. ძალიან კაი მოვიგეთ, მაგრამ სამაგიეროდ მეორეზე წავაგებთ, ხო იცი როგორ. ხო იცი. მე Brawl Stars-აც ვითამაშებ. მე კიდე ვითამაშებ. ხო, Roblox-ი აი ამ სამის თამაში იქნება. და კიდე რამე ხო როს თუ გადმოვიწე. ის რა არის პირველად ვულკანები ტირანოზავრების დროიდანი. მიყვარს კარგი მაღალ საფრთხეში. ლა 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 ლა. ტუ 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 ტუ. ანუ მე რო გეფრინდები ხო დაიწყო. წადი! ნაჯახი არ მაქვს. ჩემი ზოგადად დავაყარე. ეს რა არის როჯერების ლექსი რა? ქვემეხე? Pack time flow time. ნუ ცოტა ეხლა ინდუსური არ ვიცი რა გაიჭიდე. ვითამაშებ ცხოვრებს, რა წავიკითხო მან ის რაღაცებს, შედით გავაგზავნებ გზას. უფრო კაი თავგადასავალი გამოვა. რო იცი რა მოხდება, რა გამოგიხდება, მერე უფრო დებილობ. ეს რაღაცები არ ყავს. ცოტა წესით უნდა სტამბოლი სტამბოლელი ბიჭები დამები რო არიან. You finish it. სად გადავჭი? შეიძლებოდა ვიღაცას მოეგო. Rest in ლაზერთაბი. სად გადავრჩი დედა? ორა დებილი ვარ. შვენიერი 20,000. Yes! სარეცხი მანქანა. და მერეცხავი თუ ხო, რა ქვია, რაც ქვია, ხო, როც ერქვას ერქვა. პირი 56 X რაღაც. Brawl Stars-ისგან გადაკოპირეს თუ რა ქნეს? შვენიერი ნახეთ, მე ხატვა ვიცი. გაქრა ჩემი ნამუშევარი. გადაიკიდეთ. დებილი ვარ, ალბათ ყველა მიცით. ვატრიალოთ round and round, round and მოდი ფაზლი ავაწყოთ ერთად. მერე Hello Neighbor ხელმაგად მოვწერო, მერე ფრედისაც ვითამაშებ. მოკლედ რა. მოხდებით ესე ჩემი მეზობელები თოქა-ბოქას არ გადავიგებ და რაღაც რუსულ შუთებს. ეხლა სტამბოლელი გავხდები, მე მომივარდებიან თურქები, წამოსტამბოლში უნდა გადაგაცხოვრო მოვლენ. რო ვარ.